Cerca? Ahmet Sadele ve Etbas. Cerz Nunuze. Da Merlozau im Psams. Im Twalisch Schevlebi Psams. Ayrnat. Cern Oldina. Ехала ровно в самоза цели арц патарада ар дидия мага ама када сахедидан очамс из гаврили гза ромали член гавиере ну ходи цели ес шелевет квас истинчи шемде гавкорцеди 5 цлис мере фаташорис 79 цаши да 70 уже гавида 47 წელი რა ჩვენ ერთად თავარ. რა თქმა უნდა ეს იყო უძველესი უძველესი გზა რომელიც ჩვენ გავიარეთ. მაგრამ ახლა იყო ახლა მოგეხსენებათ რომ ოჯახში კამათიც არის შეიძლება წერინება რაღაცები რაღაცები მაგრამ მე არ შემიძლია არ ვთქვა რომ არასოდეს ჩვენ არ ქონია ისეთი რამ რომ უკან მოხედვის შეგვშვენო და ან რაიმე ისეთი რამ ყופיლი. აი ეს ყველაფერი დამსახურებაა ხალხო ინდუსი, იმიტომ რომ მე ახლა ცოტა ასე ბურკი ვიტკაცი არ ვიყავი როგორც ახლა ვარ ასე რომ ცოტა შეიძლება ძნელი და საკმაოდ თავისებური ხასიათის ვარ შეიძლება ითქვას. მაგრამ ნუნუ მამას ყველაფერს რაღაც საოცარი ალყო, საოცარი სითბო და სიყვარული და დაასთავარია თავისი შრომის მოყვარეობით, თავისი დამოკიდებულებით და ერთგულებით და დიდი სიყვარულით მოვიდა დღევანდელ დღემდე. ერთი რამ უნდა ვთქვა, რომ სამი შვილი ნუნუ ისე გაზარდა, რომ ჩვენ არავინ არ ყოლია, არც მოსამსახურე და არც დამხმარე. ნუ ორი ძიძის არც ერთი ძის არ ყოლია, შემოვაჟა, ეს ხანდახან უცნაურია ხოლმე და ხანდახან ძილია. ამის გარდა ჩვენს ოჯახში ყოველთვის იყო ჩვენი შვილების გარდა ყოველთვის იყო ჩემი დიშვილები ჯერ ორი, მერე სამი. ეს ჩვეულებრივი ამბავია, შეიძლება ითქვას ჩვეულებრივი ამბავი იყო. ამას ყველაფერს ისეთი სიტყვით და სიყვარულით რომ ვითომ ეს ასე უნდა ყოფილიყო. დიდი მადლობა ჩემო ყველაფერი ამისათვის. და ალბათ არ არის შეხვევითი რომ დღეს საყოველთაო სიყვარულით პატივისცემით და დიდი შეფოძებით და შეიძლება ითქვას სიფონტი ყველა ისენს და ეს არის ჩვენი ოჯახის ბედიერება და ეს არის მის სიკეთე რომელსაც ჩვენ დღევანდელ დრომდე მოვედით. მე ახლა ბევრი ლაპარაკი ძალიან. ერთი ნუნუს ლექსი მიუძღველი მე თავის დროზე და ახლა ცოტა ეს ლექსი გადავაკეთე და გადავაკეთე კიდე და აბა მოუსმინოთ. აი ახლა მაგა ა არის რა ჩერს ნუნუს გეზერდი მუდამ ნათობთა შორის მეოცნებე და დარდით შტენილი მე შენ გიპოვე ჩემი ვარსკვლავი ციდან მიწაზე ჩამოფრენილი ხედავ გაფრინდა წელი მრავალი ჩვენ გადვიარე ძნელი ხიდები მე ღვინო გავხდი დაძველებული დაცის ნამივით შენ სულ ჩირდები ბედმა მომკერდა ჭირი ათასი თანაზიარი შენ ხარ ყველაფრის სირთული სავსე ამ ქვეყანაში ერთად მივაკობთ ალღებს მომავალს ზოფ შევეყარა ნაღველი ხმაში და ნაბიჯებიც უფრო მძიმდება თუკი სიბერის ქარმა დაქროლა
ალბათ სულ მალე დამიჩვენდება, მაგრამ ძვირფასო შენ თუ გამათბობ, გული არასდროს გამიცივდება. და ბოლოს, ძველი გაქრენ, აფერა და წარსული, ნაკვალევი გულში ჩაბჩა იარად, შენ არ შეკვთე, ნუ ხარ ფერგადასული, დრო წავიდა სიყვარული კი არა.